ბავშვობის მოგონებები, კარგი ან ცუდი, ან სულაც ცნობიერში მათი არ არსებობა. მიუხედავად იმისა, რამდენად ცოცხალია წარსული თქვენში, რამდენად ხართ დაინტერესებული თქვენი აღზრდით, ერთი რამ ცხადია. თქვენს ბავშვობას აქვს კონკრეტული შედეგები. თითოეულმა თქვენმა ადრეულმა განცდამ, მასში მონაწილე ადამიანებთან ერთად, მათმა მზრუნველობამ თუ გულგრილობამ, შექებამ თუ კრიტიკამ, შექმნათ თქვენ. ამ პროცესში კი მთავარი როლი თქვენს მშობლებს, დედას და მამას ეკისრებათ. ჩემი ბავშვობაც ამ ქალაქში დაიწყო. აქ ადრე, ისევე როგორც დანარჩენ საქართველოში, ბავშვებთან ხელჩაკიდებულ დედებს უფრო ხშირად დაინახავდით, ვიდრე მამებს. სამი შვილი ხარ, სამი გოგო, სამივე გაზარდა დედამ, უმეტესი დრო დედამ გააზარებია. დედა რომ დაბანცდა, დედა რომ ჩასულდა, ისე კაცი აღარ გააკეთებდა. გაეროს მოსახლეობის ფონდის მიერ გამოქვეყნებული სტატისტიკაც იმავეს ამბობს. უმეტეს ქართულ ოჯახში ბავშვები მამების ყოველდღიური ზრუნვის გარეშე იზრდებიან. ამ რეალობის შესაცვლელად კამპანია „კაცები ზრუნავენ ფარგლებში“ რამდენიმე წარმატებული პროექტის შემდეგ მამების სკოლას თბილისის გამოცდილებით ქუთაისში ხსნის. ამ კვლევაში გამოჩნდა, რომ მამების 80% ამბობდა, რომ თავიანთ შვილებს არ უკითხავენ წიგნებს. არ მანენ, არ ჭმევენ, არ დაყავთ ბაღში, არ უვლენ, ასე შემდეგ. ყველა ის გამოცდილება, რაც თბილისში მივიღეთ, დავამუშავეთ და გადმოვიტანეთ ახლა ქუთაისში და ოდნავ რაღაცები შევცვალეთ. მაგალითად, თბილისში თუ იყო კვირაში ერთხელ შეხვედრა, მივხვდით, რომ ეს დიდი წვეტა იყო და აქ კვირაში ორჯერ იქნება. თან ჰიბრიდულად არის COVID პანდემიიდან გამომდინარე, ერთი შეხვედრა არის ონლაინ, ერთი შეხვედრა არის ფიზიკური. ლიმიტირებული არის ადამიანების რაოდენობა. სტრაპ ტესტებს ვატარებთ მუდმივად, რომ ვიცოდეთ, რომ აბსოლუტურად უსაფრთხო გარემო არის. მოდი ზღაპარი გავაგზავნოთ, კარგი. ერთ ძალიან ლამაზ და ძველ ქალაქში ცხოვრობდა ერთი ძალიან ლამაზი და ჭკვიანი გოგონა. ამ გოგონას სახელად ერქვა და ერქვა. ისიდა ყოჩაღ мама. მე ვარ ზალი კოკუხიანიძე. ეს არის ისიდა, ჩემი შვილი. მარტო? მარტო შეძლე? გვაქვს რაღაც წინააღმდეგობები? მიხედავთ ამისა, გადავდივართ ყველაფერს და მაინც ვეწყობით ერთმანეთს. იმიტომ რომ ჩემს იქეთ გზა არ აქვს და მე მის იქეთ გზა არ მაქვს. ზალიკო სოციალურად აქტიური ადამიანია. მასაც აქვს სამსახური, ისიც იღლება და მონდომების მიუხედავად მშობლობის 5 წლიან საინტერესო გზაზე სირთულეებსაც აწყდება. გამოწვევებთან გამკლავებას კი ახალი ცოდნის მიღებით გეგმავს. ჩემთვის რაღაც არ იყო რთული, ესე მეგონა, ბავშვის აღზრდა. თუმცა როდესაც უკვე უშუალოდ შევედი ურთიერთობაში ბავშვთან, მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან რთული. გაზარდო ადამიანი ისე, როგორც შენი ხელი არ დაატყვანო. ბოლომდე თავისუფალი მინდა გავზარდო ისიდა და ვიკატაოთ. ოკეი, ოღონდ ინტერვიუს მორჩები, კარგი. ბოლომდე დავასრულებ შეეზეყვები ისტორიას მა. ამიტომ მივმართე მამების სკოლას, რომ მივიღო მეტი ინფორმაცია, რა თქმა უნდა, კვალიფიციურ ადამიანებიდან, რა თქმა უნდა, ექიმებიდან და რა თქმა უნდა, ყველა იმ ირგვლივმყოფები, ვინც იქნება, თუნდაც მონაწილეებისგანაც შეიძლება ბევრი ინფორმაცია მივიღო, ისეთ რას მე არ ვიცი. ამიტომ წინ მე მგონი ყველაფერი კარგად გვექნება მე და ისიდას. ბავშვის სოციალურ ემოციური ქცევა სწორედ მამებზე დაყრდნობით ყალიბდება. განსაკუთრებით მასთან დროის ხარისხიანად გატარებაზე, მთელი ყურადღების კონცენტრირებით. ასე რომ ისიდა ბედნიერი და სავსეა, ისევე როგორც მილა და ლუკა. ვაუ, ვიდა იხუძა მამიკო. სა წავიდა მამიკო? მე ვარ ლაშა მოროსძე, ლუკას და მილას მამა. ამ საპატიო წოდების პატრონი ყოჩაღი მშობელია. ამიტომ ლაშა ზალიკოსავით გამოცდილ ახალბედა თუ მომლოდინე მამებს მშობლობის უკეთ გათავისებაში, პარტნიორის მდგომარეობის გათვითცნობიერებაში და თელამ პროცესში საკუთარი როლის უკეთ დანახვაში დაეხმარება. მომხმოვამზადით საჭმელი კარგი მაგრამ მშობლობა არის ურთულესი პროფესია და
აი როგორაც არ უნდა მოვინდომოთ, ქალს უფრო მეტი შრომა უწევს მაინც ვიდრე მამაკაც, თუნდაც იმიტომ რომ ქალს ორსულობის პერიოდში აქვს საოცარი ჯანმრთელობასთან დაკავშირებითაც კი შეიძლება რაღაც პრობლემები შეექმნას, ძრები არის მის ორგანიზმში, რომელიც უფრო მეტ უხერხულობას უქმნის როგორც მინიმუმ ვიდრე მამაკაც. თუმცა ამ პერიოდშიდაც უკვე შეიძლება რომ მამაკაცაც გვერდით იმნაირად დაუდგეს, რომ შეუმსუბუქოს, ანუ ეს სიახლე, რომელიც მის ორგანიზმში ხდება და ჩვენ თვითონ გვაქვს გონებაში შიში, ეს სტერეოტიპულად წარმოსული ჩანერგილი, რომ ჩვენ ვერ შევძლებთ რაღაცის გაკეთებას, ვერ შევძლებთ დაბანას. აი ლუკა რო შეგვეძინა, მეც არ ვიყავი ახლა ამისთვის სრულებით მზად და ამანამდე არ ყავდა. ესეთი პატარა ბავში, არც ხელში დანაჭერი არ ყავდა, რამოდენიმე დღის ბავში და არც დანაბანი არ ყავდა და არც პამპერსი არ ხონდა გამონაცვლელი, მაგრამ აი ვიდეოებს უყურებდი, ან ვცდილობდი რა მიმეღო ის უნარ-ჩვევები, რაც დამჭირდებოდა შემდეგ ბავშვის აღზრდისთვის. თითეული ნაბიჯი, რომელსაც მივდიოდი და წინ გადავდგამდი და ახალს გავაკეთებდი რაღაცას და კარგად გავამევიდო და რა ვიცი, უდიდეს სიამოვნებას მანიჭებდა მეც, რომ აი რაღაც შევძელი და რაღაც წინ წავედი და უფრო განვითარდი როგორც მამა რა. ქუთაისში კლინიკა ჰერამ საკუთარი სივრცე სკოლის ფუნქციონირებისთვის უკვე გამოყო. აქ ისაუბრებენ სტერეოტიპულ დამოკიდებულებებზე, რომლის ქვეშაც ხშირად ქალებიც ექცევიან და ფიქრობენ, რომ საოჯახო საქმე მხოლოდ მათი მოვალეობაა. მამების სკოლა იმ საზიანო სოციალური ნორმების შეცვლასაც ემსახურება, რაც ორივე სქესისთვის თანაბარ უფლებებსა და შესაძლებლობებს ზღუდავს. აუცილებელია, რომ ქალებმაც და მამაკაცებმაც თანაბრად გაინაწილონ ოჯახური შრომის ტვირთი, თანაბრად გაინაწილონ შვილებზე შრომის ტვირთი. ეს არამხოლოდ ქალების მონაწილეობას და ქალების გაძლიერებას უწყობს ხელს, ეს ქვეყნის განვითარებისთვის არის მნიშვნელოვანი და მეცაც გეტყვით, როგორც კვლევები აჩვენებენ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჰარმონიული ოჯახების არსებობისთვის, ეს არის ძალიან დადებითი შედეგის მომტანი თავად შვილებზე, რომლებიც ასეთ ოჯახებში იზრდებიან, სადაც მამები ზრუნავენ შვილებზე. რა თქმა უნდა, დადებითი შედეგის მომტანი არის ქალებისთვის და ასე განსაჯეთ მამაკაცებისთვის. ეგრეთ წოდებულ ქალურ და კაცურ საქმეებში ზღვარი თითქოს იშლება და დამოკიდებულებებიც იცვლება. თუმცა ქცევის ცვლილებას ჯერ კიდევ დიდი დრო და მცდელობა სჭირდება. თანასწორობისკენ მიმართული ტრანსფორმაცია ძირითადად ახალ თაობაში შეინიშნება. ამიტომ მათი ცნობიერების ამაღლებაში ინვესტირება სწორი სტრატეგიაა.